ლოცულობდა ყველასათვის, მთელი საქართველოსათვის, რომ ჩვენ მას ამ პატივს მივაგებთ, და დიდ პანაშიც გადავიხდით. დღეს 29 ივლისს ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი კალისტრატეს გარდაცვალებიდან 40 დღე გავიდა. მისი სული უფლის წინაშე წარსდგა. ბაგრატის ტაძარში მეუფის სულის მოსახსენებელი წირვა ეპარქიის დროებითმა მმართველმა რუსთავის მიტროპოლიტმა იოანე გამრეკელმა ეპარქიის სამღვდელო დასთან ერთად აღავლინა. მან მსოფლიო პატრიარქის ბართლომეს სამძიმრის წერილი გააცნო შეკრებილ საზოგადოებას, სადაც მსოფლიო პატრიარქი ეკლესიის წინაშე მეუფე კალისტრატეს ღვაწლზე საუბრობს. პატრიარქის ბართლომეს ესეთი სიტყვა შესაძლებელი მას დაგვიანდა ცოტა გამოგვიან გაიგო მეუფე კალისტრატეს გარდაცვალება და ეს სიტყვა ახლა მოვიდა ჩვენამდე. უდიდესი მწუხარებით შევიძღეთ ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტის კალისტრატეს უფლის მიერ მიძინების შესახებ, რომელმაც მისი მიწიერი ცხოვრების პერიოდში დიდი ღვაწლი გასწია საქართველოს წმინდა ეკლესიისა და მისი მრევლის წინაშე. ლოცულობთ ჩვენი დაუვიწყარი ძმის სულის შვებისათვის, რათა დაიკვირდოს ადგილი მართალთა შორის, რომლებიც შეიყვარა უფალმა. გამოვხატავ ჩემს და ჩემი ეკლესიის სიყვარულს, სიმპათიას და თანაგრძნობას თქვენი უსაყვარლესი მღვდელთავრის გარდაცვალების გამო და ვისურვებთ, რომ ცოცხალთა მკვდართა გამგებელმა ქრისტემ უფალმა ჩვენმა მიაჭროს შვება მის სულს და იყოს იგი მკვდართა ხე დანერგული თანატაცნ აღმდგენელი წმინდისა ამის ტაძრისა ეს წარწერა ეპარქიის აც განსვენებული ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი კალისტრატეს საფლავის ქვაზია ამოტვიფრული. ბაგრატის ტაძრის აღდგენა დამაგვირგვინებელია მისი მოღვაწეობისა, ხოლო მის წიაღში დავანება ღვაწლის დაფასება. ასე აფასებენ მეუფის მოღვაწეობას. აღესრულა ჟამის წირვა იქნება გადახდილი პანაშვიდი შესრულდება, ღმერთმა შეისმინო ჩვენი ლოცვა, ჩვენი ვედრება და მის სულს მართალთანა სავანეობა და დამკვიდრება მიმართოს მეუფე კალისტრატეს დაუღალავი შრომით, ღვაწლით, იმ სიკეთეებით, აღსულებული სიკეთებით, რომელიც საუკუნოდ მის სახელს ოქროს ასოებით ჩაწერს ისტორიაში. მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ილია მეორის ლოცვა კურთხევით, ბევრი წინააღმდეგობების გადალახვის შემდეგ მეუფემ მოახერხა, რომ ბაგრატის ტაძარში წირვა ლოცვა აღვლენილიყო და დაბრუნებოდა ბაგრატის ტაძარს თავისი სიდიადე. მაგვირგვინებელი მეუფის ამ სოფლიდან გასვლისა და მისი ღვაწლის დაფასებისა ის გახლავთ, რომ იგი დაკრძალულია სწორედ ბაგრატის ტაძარში. დღეს ასრულდა მე-40 დღე ჩვენი მეუფის კალისტრატეს გარდაცვალებიდან იმ ადამიანის, რომელმაც მრავალი ათეული წელი შეალია სასულიერო ცხოვრებას და ემსახურა ჩვენს ქვეყანას და სულიერებას მთელი სულით და გულით ამ ტაძრის აღდგენილი. დარწმუნებული ვარ, რომ მეუფე კალისტრატე ქვეყნიდანაც ილოცებს ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. 1993 წლიდან ჩაიბარა ეპარქია. სულ 4 ტაძარი მოქმედებდა. პეტრე პავლეს საკათედრო ტაძარი, წმინდა გიორგის, მწვანე ყვავილას მთავარ ანგელოზთა სახელობის, მოწამეთას მონასტერი. მას ექვემდებარებოდა ხონი ბაღდათის, ტყიბულის რაიონისა და ლეჩხუმ-ცაგერის, წყალტუბოს რაიონი. მან სულ 200-ზე მეტი ტაძარი აღადგინა და ააშენა. შესრულდა მეუფე კალისტრატეს გარდაცვალებიდან 40 დღე. დღეს მისი უკდავისული წარსდგა წინაშე ღვთისა. ისეთი ადამიანები, როგორც ბრძანდებოდა მეუფე კალისტრატე, რა თქმა უნდა იმკვიდრებენ ღვთის სასუფეველს. მან მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება მიუძღვნა ეკლესიას, მიუძღვნა მართლმადიდებლობას, ჭაღაროსან მართლმადიდებელ ქართულ ეკლესიას. მისი მარჯვენით ეკურთხა უამრავი ტაძარი. მისი მარჯვენით ეკურთხა ძალიან ბევრი სამღვდელოება, აშენდა უამრავი ეკლესია, მონასტერი და დამაშვრალი წარსდგა იგი წინაშე ღვთისა. ახლობით 20-25 წლის წინ ძალა მეუფე კალისტრატემ ერთხელ წირვის შემდეგ პეტრე პავლეში რომ დადგება დრო, რომ მე აღვადგენ ბაგრატის ტაძარს და იქ შესრულდება წირვა, ლოცვა. ასრულდა მისი ნათქვამი და მოგესალმებათ რამდენიმე წელია უკვე წირვა და ლოცვა მიმდინარეობს აი აქ, არა მარტო აქ გელათში, ვინ წარმოიდგენდა გელათის მონასტრის აღდგენას. უამრავი სხვა ტაძრები, რომლებიც მიწასთან იყო გასწორებული,
პატრიარქის კურთხებით და მეუფე კალისტრატეს დიდი რობლუნებით დღეს განამს უგუნებენ ზარები. 25 წელია ვქალობ ეკლესიაში. მეუფე კალისტრატესთან მოვედი 85 წელს, ახალგაზრდების შეკრება პროფესიონალები და დავიწყეთ ქალობა. რაც მაუცებდა ყოველთვის მეუფის კაცთ მოყვარება, შრომის მოყვარება, ლოცვის მოყვარება, საოცარი ადამიანი იყოს. ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტის 35 წლიანი გამორჩეული მოღვაწეობა, რომელიც განმანათლებლობას, ეკლესია მონასტრების აღმშენებლობას და ახალ ქართველ წმინდანთა კანონიზირებას იტევს, ისტორიკოსი და სტიქაროსანი ლევან ტყეშელაშვილი მეუფის გვერდით განვლილ წლებს იხსენებს და 60 ქულო ეკლესიის წიაღში მის ღვაწლზე საუბრობს. ცალკე უნდა გამოვყოთ მეუფე კალისტრატეს ღვაწლი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალის საბოლოო აღიარების საქმეში. ის იყო დელეგაციის წევრი 1990 წლის მარტის ვიზიტისა, როდესაც კონსტანტინოპოლში ჩაბრძანდა უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე. მისი ინიციატივით რამდენიმე მღვდელმთავარი და მეფე იქნა წარდგენილი წმინდა სინოდის სხდომაზე და მოხდა კანონიზირება, მათ შორის ახლა მარტო რადღირს სოლომონ პირველი, სოლომონ მეორე, გაბრიელ ეპისკოპოსი, მიტროპოლიტები დოსითეოსი და ექვთიმე, ბაგრატ მესამე საქართველოს, ერთიანი საქართველოს პირველი მეფე, რომელიც გახლავთ ამ წმინდა ტაძრის აღმშენებელი და ალბათ შემთხვევითი არ არის, რომ მეუფე აი მის მიერ აღდგენილ ამ უძველეს საქართველოს ერთიანობის სიმბოლო ტაძარში დაკრძალეს და განისვენებს. გალობელთა ანსამბლი კვალინათელი რეზო ონიანის ხელმძღვანელობით მეუფის კურთხევით 7 წლის წინ შეიქმნა. ბაგრატის ტაძრის აღდგენის დღიდან ყოველ წირვაზე მეუფის ტექსტზე დაწერილ საგალობელს ტაძარო ასრულებენ. გამონაკლისი არც დღევანდელი დღე იყო. დღეს საგალობელი მეუფის გამოსამშვიდობებლად შესრულდა. ანსამბლი არის მეუფის მიერ, ასე ვთქვათ, ხელდასხმული. მან გვიწოდა ეს სახელი კვალინათელი და ესეთი კურთხევაც მოგცა, რომ გვევლო ისეთი გზით, რომ ყოველთვის ნათელი კვალი დაგვეტოვებინა. ვცდილობთ მაქსიმალურად შევასრულოთ ჩვენი საყვარელი მოწყლის ლოცვა-კურთხევა. მისი ხსოვნის პატივის მისაგებად აუცილებლად ყოველთვის შევასრულებთ მის მიერ დაწერილ საგალობელს ტაძარო, რომელიც ძალიან უყვარდა და რომლითაც ამაყი იყო. კალისტრატე არა მარტო მიტროპოლიტი იყო ჩვენი ქუთაისის გაენათის, არამედ ის იყო ჩვენი დიდი მეგობარი, ჩვენი ჩოხოსნების იმერეთის სადროშოს, რა თქმა უნდა, სადროშოც მის გვერდით ვიყავით, ჩვენი წინამძღოლის ლევან როხვაძის მეთაურობით და თითოეული ჩვენთაგანი ყოველთვის გრძნობდით მის ყურადღებას და დღეს განსაკუთრებული დღე არის კიდე, რადგანაც 40 დღე გავიდა მისი გარდაცვალებიდან, უკვე ის მისი სული ზეცაში არის და მისი ფარველობა და მისი ლოცვა-კურთხევა არ მოგვაგდება თითოეულ ჩვენთაგანს და რა თქმა უნდა მთელ საქართველოს. მეუფე კალისტრატემ დედა ეკლესიაში ეპოქა შექმნა. ასე მეუფის ღვაწლზე სულიერი შვილები საუბრობენ. მეუფე კალისტრატესზე ადამიანმა მთელი ცხოვრება უნდა ისაუბროს. მან უდიდესი ეპოქა შექმნა დედა ეკლესიაში. პირადად ჩემთვის, როგორც სულიერი შვილისთვის, ეს 40 დღე უმძიმესი არის. ვერაფერს ვფიქრობ ჯერჯერობით, ალბათ დაალაგდება ყველაფერი. ვაპირებ ფოტოალბომიც ღვთისყალობით მეუფეზე გამოუშვათ და ალბათ სათქმელი მერე და მერე უფრო მოვა. უდიდესი პიროვნება იყო ქართული ეკლესიისთვის, თითოეული ჩვენგანისთვის და დარწმუნებული ვარ უფალი განუსვენებს, სადაცა მართალნი განისვენებენ. იგი შეუერთდა წინაპრების საუფლოს, რომელიც ძალიან უყვარდა. როდესაც ძალიან მიჭირდა სულიერად, როგორც საკუთარი მამა ისე იდგა ჩემ გვერდით, მხოლოდ სითბო და სიყვარული მახსოვს მისგან. ერთმა დაუმკვიდროს ათასასუფლო. მეუფე კალისტრატე მე-18-ში ამბობს, ლოცავდა, არ გათმახსოვს. არგი ადამიანია და მე-18-ში ამბობს. იოანე გამრეკელმა ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტის სულის მოსახსენებელი დიდი პანაშვიდი გადაიხადა. მეუფის მოსახსენებელ მსახურებას ვანისა და ბაღდათის მიტროპოლიტი ანტონი, ხონისა და სამტრედიის მიტროპოლიტი საბა, ბელგიისა და ჰოლანდიის ეპისკოპოსი დოსითეოსიც დაესწრნენ.